მოგესალმებით ჩვენ მეგობრებო, დღეს მე წარმოგიდგენთ Minecraft-ს, დაუბრუნდით ისევ ჩვენს არახსენილი ხანია ვიდეო არ დამიტევს, ამიტომაც გადავწყვიტე, რომ დღეს ესე ვიდეო დავდო თქო. თუ ვიდეოებს დავანებებ, ანუ ვიდეოებს თუ აღარ გადავიღებ, და ვაფშე შევეშვები არხს. მაშინ გაგაფრთხილებთ, რომ შევეშვები არხს თქო. ამიტომაც იმედია ჩემი გამომწერები არ წასულ ხართ. 6 გამომწერი ყავს. წინაზე რო მყავდა წინაზე მყავდა 4 გამომწერი და ეხლა მყავს 6 გამომწერი, ჩემო მეგობრებო, 6. ძალიან რაც ჩემთვის დიდი ძალიან მაგარია რა. 6 გამომწერი ვისთვის არ არის მაგარი. ჯერ 6 გამომწერი და მე შეიძლება ესე უფრო მაღლა ავიჭოთ. თქვენ სტიმულს მაძლევთ, რომ ვიდეოები გადავიღო. თქვენი სტიმული ჩემთვის ყველა შეითქვას. აძლევთ ძალიან დიდს. ვიღო რა. ეს მადლობას გიხდით. ჩემო მეგობრებო, ამიტომ აღარ გვინდა მოდი ბევრი ლაპარაკი, შევუდგეთ ჩვენ საქმიანობას. ამ ვიდეოში მოვიმარაგებთ ნახშირებს, რკინებს, სახლს ავაშენებთ და მე შემდეგ ვიდეოში გავაგზავნებთ. შემდეგ ვიდეოში გავაგზავნებთ რაღაცეების გაკეთებას. კიდე ხო სხვადასხვა სოფლის ამ ვიდეოში სახლს არ გავაკეთებთ. ამ ვიდეოში ამ რაღაცებს რომ მოუთხრი, შეიძლება რკინასაძებნად აღარ წავიდე, ეგრევე წავიდე სოფელში. სოფლის მოსაძებნად რა. ამ ვიდეოში თუ ვერ მოვასწარეთ სოფლის მოძებნა, ბოლოსკენ სახლს ავაშენებ. და მერე დავამთავრებ და მერე შემდეგ ვიდეოში გავაგრძელებთ სოფლის მოძებნას. ან შემდეგ ვიდეოში სოფელი მოძებნილი მექნება და თქვენ გაჩვენებთ. უნდა სოფელს თუ მოძებნი თქვენ გარეშე ანუ სკივს არ გავხსნი. თქვენ გარეშე არ გავხსნი, მაგის იმედი გქონდეთ. ეხლა შევიდეთ, მოდი ახლა რკინები მოვტეხოთ, ისა რკინები კი არა, ქვები მოვტეხოთ, რომ ქვის წერა გავაკეთო. მაპატიეთ SMS-ისთვის მესენჯერი მომივიდა. SMS-ი. Facebook-ზე მომწერა ჩემო მეგობრებმა, ტყობა, არ ვიცი ვინ მომწერა. აზია რომ არ. ნუ, ბარი გავაკეთოთ სახლი, არ მინდა აქ მაიცა რა. ცოტა ხანი ესე დავდგათ რაღაცა. გავაკეთოთ წერაქვი. კიდე გავაკეთოთ სამი ცალი ტორჩი, კიდე ტორჩი, ხე. ეს და ეს. მაიცა კიდე მომდის. კიდე შემიძლია გავაკეთო რაღაცები, ეს გავაკეთე. ესა და ნუ ტორჩები. აუ. კარგი, ახლა დავიჭიროთ ესა და წავედით. სოფლისკენ წავიდეთ ახლა. მოძებნით. მიდი. აუ, ეხლა რამდენი ხანი მოვდება სოფელში მისვლას. სოფლის მოძებნას ჩვენ ძალიან დიდი ხანი მოვდებით. მაღლა ცხრები არიან, მოკლა სამივეს. მატყლები არიან, ეს რო გინდა ესე. იმისთვის მინდა რა მატყლი. მგონი ყველა მეც თუ რითი ლოგინი ეხება მატყლით. ხოლო ცხრები კიდე საჭმელსაც იძლევიან და მატყლსაც. აი, საჭმელი ზომსა და მატყლიც ეს საჭმელი. საჭმელი არ გწამროს და არაფერი მიჭმება. ზოგიერთი ზომბი კი არა, ყველა ზომბი თითქმის აღედებს საჭმელს, ოღონდ ზოგი საჭმელი გწამლავს და ზოგი არ წამლავს. ჩვეულებრივი საჭმელია. რამდენჯერმე მომწვია ესეთი შემთხვევა, რომ ობობა რომ მოვკალი, რაღაცა წითელი ხახვი თუ რაღაცა დამიგდო. ეგ რო შევჭამე, მან მომწამლა და მოკვდი რა. დავკარგი იმდენ რა, ბევრ რაღაცები მქონდა მაშინ. ბევრჯერ მომძლია ეგეთი შემთხვევა. არა მის მერე ობობის დაგდებულ საჭმელს აღარ ვჭამ. მაგრამ ერთხელ შევჭამე სხვათა შორის და არა არ მომწამლა ჩვეულებრივად. ძალიან მაგრად დამანაყრა, მაგრამ არ მომწამლა. ყველა შემთხვევაში კი არ გიმართლებთ. მოდი ახლა შევიდეთ ამაში. აიღოთ ეს. ხო, სხვათა შორის შეიძლება ყველა შეიძლება გადავიღო ეს თამაში, არა Minecraft-ი ონლაინშიც გადავიღო და ონლაინში თუ გადავიღებ. გეტყვით აუცილებლად და ვისაც გინდათ ონლაინში ვიდეოს გადაღება ჩემთ ერთად შემოდით, არ არის პრობლემა. გადავიღოთ ერთად და ვიხალისოთ. სახლი ავაშენოთ და ასე შემდეგ. ეხლა მე ძალიან უბრალო სახლი უნდა მოვასწრო ორ წამში. ესე ჩვეულებრივ ძალიან პატარა სახლი. რო ერთი ღამე გავათინო. აქ სწორედ დიდი ხანი მე რო გათენდება, მერე მოვთხრი. ხო, სხვათა შორის ლოგინსაც გავაკეთებ. ცა, ეს მოვთხარ. ესე 1 2 3 4 1 2 3 4 5 6 7 იმიტომ რომ მიწა უფრო მაღალია და კითხავს უფრო დიდი გვჭირდება. არ უშავს ხელი დგას. ესე გადავხოთ. ეი. მოკლი. ტიკა. უფ. გამისკდებული რა. აუ. ეს მოვდეხოთ, რომ აქედან არა მოვიდნენ. აიმე, არა. ესე. ავიდი, სახლს არ ვაშენებ ჩემ როგორ ღამის გასათესვაში ვაკეთებ. აუ, ერთი ღამე მაინც გავათინო. ესე, ეხლა შევიდეთ აქ. გავაკეთოთ ერთი ლოგინი. ლოგინი ვიძინოთ. ეხლა გათინდება და ყველაფერს გვანგებ რაცა ეს ავიღოთ ლოგინი ავიღოთ ეხლა ხე დავიჭიოთ ხელში ხი კი არა რა ქვია ნაჯახი ესე ეხლა მოვდეხოთ ყველაფერი ჩემი ნივთები ეხლა არის ნივთები რა ხეები და ყველაფერი მოვდეხოთ და ესე სოფლის მოძებნა გავაგზავნოთ რამდენიმე ვიდეო გამიფუჭდა წეხან ავიღებდი ვიდეო გამიფუჭდა, ამიტომაც ძალიან დიდი ხანი მომანდომე წესიერ ვიდეოს გადაღებას მიდია, ესეც არ გამიფუჭდება. მოდი ბარ მოვაშენებ სახლს. და მოდი ავაშენოთ ბარე. ავაშენოთ, აჰა. მოსტავიჭრეთ ეს. ეს არა, ზედმეტია. ზედმეტია ეს არ უნდა მეკრა. დიდ სახლს არა, შემდეგ ვიდეოში უფრო კარგ სახლს შემოგთავაზებთ. ესე. ხეები თუ არ მეყოფა, არა ეს პრობლემა, მოვიტან. 2 3 და კიდე 1 2 3 3 3 აჰა, ხა так 1 2 3 აჰა, всё, წავით ხეებზე ახლა. ხეები მოვიტანეთ. რა ვაკეთებ? ფანჯრების, ფანჯრებს, ანუ ფანჯრებს დავიტოვოთ. ტურჩები მაქვს. კიდევ კაი. შევამჩნიე ტორჩი. ადრე შესამჩნევი იყო ეს დიდი ტორჩი. აქ მოვდეხოთ კარები. კარები გვინდა რა. ერთი კარები, სამი ცალი მოგვცა, კაია. ეს დავდგათ აქ, გავაღოთ. თუმცა ხეები? არც ცოტა მჩნია რა უშავს მოიცა მაშინ. ეს არა ეს დავიჭიროთ ასე. ესე ხოთ. ხე, მომიცი ბიჭო მალე. ახლა უკანაც ხე. მეგონი კაი გამოდის. ძალიან დიდი ნასახლიც არ გამოდის, მაგრამ რაც გამოდის. აჰა. წავიდე ახლა მიდი ხე მოდეხოთ. ხე მოდეხოთ. ხე გვინდა ჩერო ბევრი მერე აუზიც გავაკეთოთ. აუზი მერე ის გავაკეთოთ. ნუ შემდეგ ვიდეოში გავაკეთებ დანარჩენს. ხეები გვჭირდება ეხლა შეიძლება ბევრი. გავიყალე. ხეები. აგი? აი, ეს ზომბის საჭმელი. მოდი შენ. ეს არის ზომბის საჭმელი, აი ეს. ზოგიერთ შემთხვევაში გწამლავს, მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში არ გწამლავს. აგი, კვერცხი. მერე ბევრ რაღაცებს გავაკეთებთ. შემოვაბავთ ცხრებს მოვიყვანთ. ცხრებს რა, ანუ ყორებს რაღაცებს მოვიყვანთ და ასე შემდეგ. ეს დავკიტოთ. ახლა შევიდით თამაში, ესე. ბევრი ხე. აუ, 58 ცალი ხე მაქვს ჯანდაბ. მაშინ 58 ცალი ხე თუ მაქვს, გავადიდოთ სახლი. ისე ცუდი იდეა არ არის. მაშინ მოდი გავადიდოთ სახლი. მოვასწრებთ კაცს. ჯერ არ დაღამდება აი ხარ. ჯერ არ ღამდება. მივადგათ ახლა ესე მოვამტვრიოთ. ხო, სივრცეში წინ გავზარდო მეცა. ან ისე ძალიან დიდი არ გამოვიდეს, რომ ხეები აღარ მიყოს და კიდე მოსატანი იყოს. არა, ესა, ეს. ეს მომტვრიოთ აქ. ესე. ახლა სივრცეში გავზარდოთ 1, 2. აი, ცალი კიდე. ახლა სიგანეში გავზარდოთ 1. აჰა. აი ეს ახლა 1. 10. აჰა. ყოფნის. ხე მომდეხო. ხე, დაი ისამ. ნაჯახი დაიჭირე. სურათო მერევა. ცო. წერა გვიჭირ მაინც არ გვჭირდება კრები. კრები დავდგათ. ახლა ავიღოთ ხეები ესე. ესე. როგორც საჭირო ესე ვაკეთებ. ხო, მერე დაგჭირდება ქვები, რაც შეიძლება ბევრი. ქვები ისა ქვები მაქვს. ეხა ამ ქვებით გავაკეთებ იმას. ღუმელს. და ღუმელისგან მე შუშებს გამოვწოდე, შუშებს მე შუშებს დავდგა და სახლი კაი რა. კარგი მეგობრებო, მოდით დღეს გავშეთოვებთ. თუ მოგვიწონთ ვიდეო და ლაიქ და კომენტარით გამოიწერეთ ჩემი არხი და. კარგად ბრძანდებოდეთ მოვიდომდე. ჩაო.